პროცედურალური დერმატიტი არის სკვლი რქოსანი პირუტყვის ვირუსული დაავადება, რომლითაც ავადდება მხოლოდ და მხოლოდ სკვლი რქოსანი პირუტყვი განურჩევლად ასაკისა, სქესისა. ნატურალური დერმატიტის დროს ცხოველს თლიან სხეულზე ხდება კვანძოვანი გამონაყარი. აგრეთვე დაქვეითებული აქვს მადა, აწეული აქვს ტემპერატურა 41 გრადუსამდე. ცხვირის პირისა და თვალის ლორწოვანი გარსები გაღიზიანებული აქვს და აქვს გამონადენი. შეიძლება აგრეთვე გამონაყარი ჰქონდეთ როგორც სურზე, ასე თვალის გარშემო. ცხელი სეზონის დადგომის პირობებში გააქტიურებულია უფრო ეს დაავადება, განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს მწერების არსებობას, მწერების გამრავლების პერიოდში ცხელ სეზონზე. მათ გადააქვთ ძირითადად ეს აღნიშნული ვირუსი ერთი ცხოველიდან მეორეზე. აგრეთვე არა მარტო მაგეთ, აგრეთვე შეიძლება იყოს დაინფიცირებული საკვები, დაინფიცირებული წყალი, დაინფიცირებული ინვენტარი. ამას ყველაფერს უნდა ჩაუტარდეს დეზინფექცია. ბატონებმა აუცილებლად უნდა მიმართოს ვეტერინარულ ექიმს ან ზემდგომ სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებს, რომლებიც ლაბორატორიულად აიღებენ მასალას, აიღებენ და ლაბორატორიაში გააგზავნიან მისი დასადასტურებლად. მას შემდეგ ხდება სამკურნალო პროფილაქტიკური ღონისძიებების ჩატარება. მოიყენება აქტიური ანტიბიოტიკური მკურნალობა, მაგრამ უმჯობესი არის ჩატარდეს პროფილაქტიკური ვაქცინაცია. სეზონურად აღნიშნულ დაავადებაზე სახელმწიფო პროგრამით მიმდინარეობს და ცხოველების ვაქცინაცია ხდება. როდესაც უკვე დაავადებული არის პირუტყვი, ის პირუტყვი უნდა მოხდეს იზოლირებულად. კერა უნდა გამოცხადდეს ნოდურალური დერმატიტის მიმართ არაკეთილ საიმედო კერად, უნდა ჩატარდეს დეზინფექცია სადგომებში. აღნიშნული დაავადება გარდა მსხვილი რქოსანი პირუტყვისა არც ერთ სხვა ცხოველზე არ გადადის და არც ადამიანზე არ გადადის, თუმცა იგი იწვევს, მისი დაავადება იწვევს დიდ ეკონომიურ ზარალს.